ქრისტე ნუ დაუტევებ საქართველოს ობლოდა. სოლომონ პირველის მეუღლის მარიამ დედოფლის მინაწერი და მისი შვილობილის გიორგი ბატონიშვილისა. იორიში გამოიკვეთა საინტერესო ბიბლიოთეკა, რომელიც არსებობდა გურიაში, კერძო წყალწმიდაში. მარტო ბიბლიოთეკა არა, ეს იყო სპეციალური სკოლა. დაწვრილებით არის მოყოლილი, რა ისწავლებდა ამ სკოლებში, როგორი ჩასასმელები ეცოდ ბავშვებს, ვიყვნენ პედაგოგები. ამ ბიბლიოთეკას და ამ სკოლას ხელმძღვანელობდა სიმონ ქორიძე. Da Simon Khorizze დაწოლებით ყველა ხელნაწერში აქვს მიწერილი, საიდან მოიპოვა თითოეული ხელნაწერი. მათ შორის ერთ-ერთზე მითითებული აქვს, რომ მან ეს წიგნი შეიძინა თბილისში ბაზრობაზე, როდესაც უნდა იყო ჩამოსული ილია ჭავჭავაძესთან. მოდურია სუფთა სამეცნიერო სიახლეები და ისეთი მასალა, რაც კიდევ ერთხელ მეორებ, პირველად ვლინდება და ჯერ საზოგადოებისთვის არცერთი კუთხით სამწუხაროდ, ვერცერთი კუთხით მიწოდებული ვერ იყო აქამდე.